ახლა გავიარე. Δεν μετακπάτε βίντεο να το მე მინდა ყველას მოგესალმოთ თუ არსებობს ამ ზიან დღეს ყოველგვარი სუსხისგან გაცილს პრაქტიკულად ამ ძალიან ლამაზ მუზეუმში რომელიც ამ მუზეუმის დირექტორის ცელობით ჩარშანწინ დიდი რუდუნებით აღვადგინეთ თუ კი არსებობს სიტყვა გენიოსის შესაბამისი ქართველი პიროვნება ეს არის კლასიკური განმარტება რო იყოს ლექსიკონში აი სიტყვა გენიოსის გვერდით ქართულ განმარტებაც იყოს ლექსიკონში და იწერებოდა ელდარ შენგელაია მართლა ეს არის ყველაზე ერთ-ერთი ყველაზე დიდი სახელი არაუბრალოდ ქართულ კულტურაში არაუბრალოდ ქართულ კინემატოგრაფიაში არაუბრალოდ ჩვენ დღევანდელობაში არამედ ჩემი ღმერთმენით საქართველოს ისტორიაში. იმიტომ რომ საქართველოს ისტორია ეს ასევე არის ჩვენი კულტურის ისტორია, ჩვენი იდენტურობის ისტორია. ჩვენი იდენტურობა არის ძალიან განსაკუთრებული და ძალიან უნიკალური. თუ კი რამე გამოსახავს ზუსტად ქართულ სულს, ქართულ იდენტურობას, ეს არის ელდარ შენგელაიას ფილმები. ჩვენ ვეღარც ვამჩნევთ ისე ყველამ დავიწყეთ მისი ფილმების გმირების პერსონაჟებივით ლაპარაკი. ისინი არიან ჩვენ შორის, ჩვენი ცხოვრების ნაწილი. ჩვენ ვლაპარაკობთ მათი ციტატებით. ჩვენ ვაზროვნებთ ბევრი მათგანი ჩვენი აზროვნებით. ჩვენ ერთმანეთს ვეძახით მათ სახელებს. რა თქმა უნდა, ეს არ არის მხოლოდ ბატონი ელდარი, ეს არის რეზო გაბრიაძე, ეს არის რეზო ჭეიშვილი, ეს არის პლიადა ძალიან სერიოზული სხვა სცენარისტების, ეს არის ძალიან სერიოზული ოპერატორები, რომელიც მასთან ერთად მუშაობდნენ. ეს არის ძალიან დიდი ქართველი მსახიობები, რომელთაც ერთად მან შექმნა წარმოუდგენელი თანავარსკვლავედი ქართული კინემატოგრაფიული სახეების. მაგრამ ყველაფერ ამას სჭირდება შემკვრელი და ყველაფერ ამას სჭირდება განსაკუთრებული ადამიანი. ყველაფერ ამას სჭირდება გენიოსი. და ეს არის ეს გენიოსი. ეს არის იმიტომ რომ მე მინახავს, მე არა ვარ კინომცოდნე, რა თქმა უნდა, მაგრამ მე მინახავს, რომ თითქოს ყველაფერი ადგილზეა. მსახიობის მაგარია, სცენარიც მაგარია, ოპერატორიც არის. ყველაფერი არის და არ არის კინო. აქ ყველაფერი მაგარია, მაგრამ რაც თავარი არის ძალიან მაგარი კინო. და ამ კინოს შემქმნელია ეს ადამიანი. ელდარი არის ბატონი ელდარი, იმიტომ ჩვენი ყველა ჩვენგანზე არის უფრო ახალგაზრდა. ეს არის ადამიანი, რომელიც დღესაც არის არამხოლოდ შესახედავად რომ დავინახე მომეჩვენა რომ კიდევ უფრო გაახალგაზრდებულია ვიდრე ცოტა ამ 1-2 თვის წინ რომ ნახე და ეს ძალიან მახარებს. მაგრამ ის არის სულით ახალგაზრდა, იმიტომ რომ ეს არის ადამიანი, რომელიც მუდმივად ახალს სწავლობს, ახალისთვის გახსნილია, ახალს იგებს, ახალი მოწონს და იცით რომ ასაკში რომ შევდივარ და მეც არა ვარ ძალიან პატარა ყველა ადამიანს ემართება ასაკთან ერთად რომ ვიწყებ ბუზგუნს და იმის ლაპარაკს რომ ჩვენ დროს ხვალერად იყო და ეს ყველაფერი ეს არის ადამიანი რომელიც ყველაფერ ახალს უყურებს კეთილი თვალით და ყველაფერ ახალს პირველი აცნობიერებს და პირველი იტაცებს ხელში ესეც არის გენიოსის დამახასიათებელი თვისება ამიტომ მე არ გავაგზელებ ძელად მე ვიცი რომ ბატონოდან მინდა გითხრათ რომ რა თქმა უნდა ყველანი გავფრინდებით აუცილებლად ყველანი გავფრინდებით, ჩვენი ქვეყანაც გაფრინდება. ყველა იმის ჯირაზე ვისაც დაგვაკავოს, მიწაზე დაგვსვას, დაგვამიწოს მოკლედ როგორც უნდათ, სადღაც ჩაგვსვას, 4 პულში მოგათავსოს, არაფერი არ გამოვა. ყველა ჩვენი ყველაზე თამამინატრო აღწევება, ყველაზე უფრო გაბედული რაღაცები მოხდება და საქართველოს აუცილებლად ისეთი იქნება, როგორც ერთაოს წარმოედგინა, როგორც თქვენ წარმოგედგინათ, როგორც ჩვენ ყველას გვინდა და ყველაზე მეტად თქვენ შეგესწავლათ, არ არსებობს საქართველოს სახელმწიფო იერარქიაში გენიოსობის ორდენი. იმიტომ რომ გენიალური პიროვნებები რამხვალ ძალიან ცოტა და ეხლა ამიტომ ესეთი ორდენი არ შემოგვიღია, მაგრამ არსებობს ის, რასაც ასევე ყველაზე მეტად შეესაბამება ბატონ ელდარ შენგელაიას პიროვნებას. ეს არის წყირვალების ორდენი.
და მე მინდა ქართული სახელმწიფოს სახელით გადავცე მას ეს უდიდესი მადლობა საქართველოს პრეზიდენტს ასეთი დაჯილდოებისთვის, ასეთი დახასიათებისთვის. მე მაინც ვფიქრობ, მე არა ვარ გენიოსი. გენიალური ხალხი იყო ილია ჭავჭავაძე, ვაჟა ფშაველა, რა ვიცი, ჩვენი დიდი ასე ვთქვათ მოღვაწეები კულტურის და ხელოვნების პოლიტიკის. მე ყოველნაირად ვეცდები აქამდე ვცდილობდი რაც შემეძლო ჩემ ხალხს ვემსახურო საქართველოს და რამდენიც ღმერთი მოუწევს ცხოვრების უფლებას ამ ქვეყანაზე მე ყოველნაირად ვეცდები რომ ვემსახურო ჩემ ხალხს ჩემ სამშობლოს და ვფიქრობ რომ კიდე რაღაცები გადავიღო ქართულ კინოში რამდენიმე ფილმი თუ მოვასწარებ ეხა მუსიკა დაუკრავა ხელახლა და ბატონებს გაცეკვებს შემოგვიყვება მაგალითად ბატონებს დაბომოგვეცდა გარბატია და ისე მინდა განა. ბატონზე მაქვს. ეგო ნინოზე უკეთეს კიცებს. ვალსი ნინოზე უკეთეს გამო. ეს არის ჩვენი ზამბახების დარბაზი, ნამდვილად ასე ერქვა. აი შემოვიდა რომ ერთი დარბაზი ნატო ვაჩნაძეს მიუძღვნათ მთლიანად, ერთი საგანმანათლებლო დარბაზი იყოს ნატო ვაჩნაძესადმი მიძღვნილი. ნატო ვაჩნაძე იგივე რაც კრეტა კარგო და კიდე რამდენიმე ვარსკვლავი ჰოლივუდის ერთ-ერთ აღებული ქართველი. ბიბიელი კრეტა კარგო ვისტაილე ერთ-ერთი